მოგიხსენებათ რომ რეგიონში არის ძალიან ძიმე ეკონომიკური ვითარება. Არის ძიმე სიტუაცია, მოგიხსენებათ უკრაინაში არის პირდაპირ საომარი მოქმედებები. Ჩვენს რეგიონში კონკრეტულად რუსეთი იქნება ეს აზერბაიჯანი, სომხეთი და ზოგადად ევროპაში არის კრიზისი. Შესაბამისად საქართველოს ისე როგორც თავისი პატარა ეკონომიკით არის რა თქმა უნდა მიერთებული დაკავშირებული ამ გლობალურ ეკონომიკასთან. Ეს ბუნებრივია ჩვენს ეკონომიკაზე აისახება ნეგატიურად და ჩვენ ვერ ვიქნებით გამონაკლისი და წარმატებული ასეთ ვითარებაში, მძიმე ვითარებაში, მაგრამ ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმები, ჩემი დავალებით ეკონომიკური გუნდი მუშაობს აქტიურად, ჩვენ გუშინაც ქონდა შეხვედრა, მუშაობთ კოორდინირებულად 20 წელს განმავლობაში ევროპულ ბანკთან ერთად. Გვაქვს გაწერილი გეგმები და ყველა ეს კომპონენტი ემსახურება იმას, რომ გამოსწორდეს სიტუაცია ძალიან სწრაფად, ასევე ინვესტიციების ხელშეწყობის კუთხით გვაქვს ჩვენ არაერთი საინტერესო მექანიზმები და წინადადებები მოსდებული, ამას ძალიან მალე გავაჟღერებთ. Ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვაპირებთ გადავხედოთ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებს, ვინაიდან მაგალითებს გეტყვით, რომ აზერბაიჯანმა გამოაცხადა სულ ახლახანს, რომ მათი ეკონომიკური ზრდა იქნება 1.5%, 1.5%, სომხეთი 0%, მოლდოვა 0%, ევროპაში 1%, 2%-ია მაქსიმუმ ზრდა. Ჩვენ რა თქმა უნდა ვერ ვიქნებით გამონაკლისი, ჩვენ ქონდა დაგეგმილი 5%-იანი ზრდა, მაგრამ ავითარებაში, ასეთ ვითარებაში ჩვენ ალბათ მოგვიწევს ამის გადახედვა და ამის თაობაზე უფრო კონკრეტულად უახლოეს დღეებში დავიწყებთ უკვე აქტიური კომუნიკაცია საზოგადოებასთან. ასევე მიმაჩნიან, რომ ვინაიდან ლარის გაუფასურება მნიშვნელოვანი გავლენა, ნეგატიური გავლენა იქონია ჩვენი მოქალაქეების ჯიბეზე, ჩვენი მომხმარებლების, ასევე კომპანიების ფინანსურ, ასე ვთქვათ, შედეგებს ნეგატიურად შეეხოს ყველაფერი. Ჩვენს ვართ მზად, მე გუშინ ქონდა შეხვედრა ეკონომიკურ გუნდთან, ჩვენს ვართ მზად, რომ ასევე ჩვენს, რომ მიტყვიან, შემოვიჭიროთ კამრები და მაქსიმალურად ეფექტიანად გავაგრძელოთ მუშაობა. Კოორდინირებულად ერთიანად. Ჩვენ მოგვიწევს ალბათ ადმინისტრაციულ ხარჯების შემცირებაც, უნდა გადავხედოთ ყველაფერს, რომ მაქსიმალურად გონიურულად, მიზანმიმართულად და მიზნობრივად და რაციონალურად ხარჯოთ ჩვენი ბიუჯეტი. რაც ხდება აჭარაში, ძალიან მარტივა სახსნელია. ეს არის პირდაპირ სამწუხარო ჩვენი ყოფილი გუნდის წევრების, ასე ვთქვათ, მიერ დაგეგმილი პროვოკაცია, მაგრამ რაც თავარია, სამწუხაროდ ისინი გაურიგდნენ ეროვნული მოძრაობის წევრებს, მაგრამ არაფერი, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული არ მოხდება იქ. სიტუაცია არის კონტროლის ქვეშ. ის რომ 2-3, ასე ვთქვათ, დეპუტატმა მოღალატეობრივად, ასე ვთქვათ, დატოვა ჩვენი გუნდა რაღაც გაურიგდა ეროვნულ მოძრაობას, აბსოლუტ დისკრედიტებულ, ასე ვთქვათ, მოძრაობას, ეს არის მათი არჩევანი. მაგრამ ჩვენ ამას გვექნება ძალიან მკაცრი რეაგირება.